იმუნიზაციის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში 1 დეკემბრიდან ბავშვთა 19 ახალი ტიპის ვაქცინით დაიწყო, რომელმაც მანამდე აპრობირებული სხვა ვაქცინები ჩაანაცვლა. ცვლილების მიხედვით ჰექსავალენტური ვაქცინა 2 თვის ასაკიდან კეთდება. იმუნიზაციის პროგრამის რეგიონული მენეჯერის განცხადებით, აცრები ბავშვებს ისეთი დაავადებებისაგან დაიცავს, როგორებიცაა დიფტერია, ყივანახველა, ტეტანუსი, ბ-ჰეპატიტი, ჰოლიომიელიტი და ჰემოჰილიუს ინფლუენცია. ჰექსავალენტური ვაქცინის მწარმოებელი ქვეყანა საფრანგეთია. Профилактикури ацრების ახალი ეროვნული კამპანიის შესაბამისად წლამდე ასაკის ბავშვთა ვაქცინაცია დაიწყო ახალი ჰექსავალენტური ვაქცინით, რომელიც ჩაანაცვლა პენტავალენტური და პოლიომიელიტის ორალური ვაქცინა. იცავს 6 დაავადებისაგან, ეს არის დიფტერია, ყივანახველა, ტეტანუსი, პოლიომიელიტი, ბ-ჰეპატიტისაგან და პოლიომიელიტისაგან.